მოგესალმებით მეგობრებო და გემოვნათ გიორგი წამალაძე. აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ ღარიბ ბომბჟის ცხოვრებას ისევ მეორე ეპიზოდს. აი მე გადი ოღონდ რა, უკაცრავად რა. აქ არ გადამიღო რა. კარგი. ფეხი ხო კარგად გაქვთ? კი, ძალიან დიდი მადლობა. კაი, ნახვამდის. ნახვამდის, კიდე გვესტუმრეთ, გვაჟბატონო. აუცილებლად. კარები გაიხურეთ. კარგით. კარები გავიხურო, კაი რა. აქვე გეტყვით მეგობრებო, რომ დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. ვახ, მიჭედავს. ბოდიში მეგობრებო. ოუ, ვერ დავკეტე. უკაცრავად არ გადიხართ? გავდივარ. ბიჭო, ეს რა არის? ნახვამდის. ნახვამდის, შემდეგი. ეხა ვერ შემოვდივარ. დიახ, გვაჟბატონო. აა, გათენებულა. გოში ღამე იყო და გოში რომ მომარჩენა ღამე იყო. კარგი, ცოტა გავიაროთ აბა ქალაქში, ექნებ რამე ბიზნეს იდეა. ნახოთ. გამარჯობა. გამარჯობა, არა, ისა რა. აი, ჩემი სახლი იქითა, ცოტა გავივლი აბა ქალაქში. ნახოთ არა რამე თუ არ. იქ და კარიბჭერ გასასვლელი. რაც არ გვინდა, აქეთ რამე არის ნეტა. რამე ბიზნეს იდეა მინდა რა. ბიზნეს იდეა კი არ რომ დავიწყო სადმე მუშაობა და რამე არ წერია. ნახოთ აბა სადმე რამე თუ არის. ვაიმე რიგის ნომერი გამომპყვა სამწუხაროდ, არა უშავს. ეჭვ დაგრიბუნებით მირე ისა მეძახიან. ვაგზავნოთ მეგობრებო ვიდეოს ჩემი მეგობარი მეძახოდა და ხო. რამე ბიზნეს იდეა მაინტერესებს რა. აი იმ კაცს ვეტყვი აბა ერთი მივიდეთ. მოიცა. ჩესტი არის რაღაც. აუ მეთქი რამე იდება თქო. უკაცრავად. ე აქ ჩესტებია, მერე გავხსნი, იქნება რამე იყოს და ავიღო. უკაცრავად, გაჩერდით. რა გინდა შვილო რა? გამანები გადავდე გენერატორში. აუ რა. კარგი, ჩესტები ვნახოთ აბა, ჩესტებში ნეტა რამე იდოს. აი ორი ჩესტი, მიდი რა მიყავი. ე, წიგნები რა შინდა არ მინდა. აუ აქ გთხოვ. მეხატავები. ხო არ მეხატავები? დავაი ჩაიჯიფე ეგრევე. ვინმესი არ იყოს ვაიმე. მაგრამ რა ვინმესი დროზე დროზე. ხო არ მეხატავები. წავედი მალე გავიკეცი. გადი, აი ამ კაცს ვეტყვი აბა ბიზნეს თემაზე და გამარჯობა. მე რა იყო გამარჯობა ხო, დაგეხმარო ფული რო არ მაქვს, ვერ დაგეხმარებით მაო. არა, აი რამე ბიზნეს იდეა ხო არა გაქვთ, ან აი რამე თუ იცით რომ მუშაობენ. ვაიმე კი, ვიცი. სად? მაგრამ თქვენაირები არ გამოდგება, დავაი აქედან. აი შენ არ შემოგინგრიო ეგ კარებო, უსდელო კაცო შენ. იდიოტი კაცი. უკაცრავად თქვენ ხო არ იცით რა რამე აი ვინმე რომ მუშაობდეს და სამსახური დამაწყებინოთ. ვაიმე კი, ქალაქის ბოლოში რო გახვალთ, არის იქით სახლები, ოღონდ სოფლის იქით. მერე რომ იხვალთ, მანდ არის აი ბაღჩოსავით გარდა ჩასასვლელი მაინინგივით. ხო მერე, დიახ. და მან ჩემი ბიძა ჩემი მუშაობს, კაროჩე, უფროსია და დაგაწყებინებთ მუშაობას, ვეტყვი რომ მიხვალთ და დაგაწყებინებთ მუშაობას და ყოველ ერთ იმაზე რა ქვია, აი შუშაზე კი არ და აი დაიმუნჯრა და იმაზე მოგეცემათ 1 ლარი. თუ შეაგროვებთ ერთ სტაკს, გამოგივართ ერთი სტაკი და ისა ფული. ხო არ ხატავ, კარგი. მადლობა. არაფრის. დეგენე. ბრავო. თქვენ რა ვთქვი, ჩემი შვილმა გააკეთა რაღაცა. კარგი, კარგი. კარგი, მაშინ გავიძინებ და გავგაზავ ეგრევე ქალაქის ბოლოში. წავიდეთ სახლში. აი, აი, აი წელი. გაცენდა წელი და მოგგებრუნდებით მეგობრებო. ესე იგი ქალაქის იმ კაცმა როგორც მითხრა, ქალაქის ბოლოში წადით, დავრეკავთო და მოკლედ მიგიღებინო, ამიტომ ეგრევე გავგაზროთ, გახარებული ვარ, რადგან სამსახურში წავიდეთ. ვახ, წელი ცოტა წელი მტკივა. აი მე წავედით მალე. აუ, ქალაქის ბოლოშია ჩემი. მოიცა, საით უნდა წავიდე? კონი წინ უნდა წავიდე, არ ვიცი. ხო, წინ. ეგრე მითხრა. წინ უნდა წახვიდეო, კაროჩი. აი რაღაც სოფელი ჩანს. მაგ სოფელის წინ კიდე არის რაღაც პატარა ქალაქი თუ რა ნაწყვეტიო და მანდ არის მახაროო, კაროჩე და ბიძა ჩემი დაგხვდებაო და იმუშავეო და ხო მეგობრებო, აი ეს რაღაცეები ზოგი უნდა გავყიდო, რომ ბევრი ფული შევაგროვოთ რა, რომ გქონდეს რა. აი რაღაც ქალაქს ხედავ ცოტა, რაღაც სახლებს ხედავ აი. ხო, წავედით მალე. მალე. ო, იმედია ძალიან ბევრი ფული იქნება. ძალიან ბევრ ფულს გავჩითავთ რა. მოვედი, აბა, სადა ეხა? აბუ ამის, აი ეს ხო არა? ალსკივ მაღარო. კი. გამარჯობა, თქვენ ხართ აი რომ ჩემ ბიძა ჩემ ძმისშვილს უპასუხეთ? კი, მე ვარ და თქვენ იმას შვებით, რა ქვია, ანუ თქვენ ხართ უფროსი? კი და რო შეაგროვო ერთი ცალი კინა მიიღებ 1 ლარს და ერთ სტაკზე მიიღებ ერთ სტაკ ფულს. კარგია, გვაწყობს. კარგი, ესე იგი შენი ისეთი გაქვს ჩასარტყმელები. ხო, ჩემი მაქვს. ხო და მაშინ შენით იმუშავე. წარმატებები, აბა ჩახტი, ფრთხილად იყავი, ფეხი არ მოიტეხო. კარგი, მადლობა. აქ ჩავხტე ხო ჯერ? ხო, მან დახტი. ფრთხილად! აა! შენი კოჭი ვიტკინე ცოტა ფეხი. აქ რა დევს უფროსო? მანდ არაფერი, მაი მან ჩადი რა, რასაც შეაგროვებ. კარგი, მადლობა. კაი, წავედი მე რა, ცოტა ხანი დავისვენებ. კარგი და იცი რას ვფიქრობ? ცოტა ხო არ მოვტეხო იქიდან რა. კარგი, დავიწყოთ. არა, არ მოვტეხოთ რამე. შარში არ გავეხვეც. აქ შესვლა, აქ ძადული, თუ აქ ძადული ღია რატო გატეხილია როგორც ჩანს, რა დევს? ჩემი კაი. 1 ლარი გავაწრე. აუ, ამას 7 ლარი გვაქვს მეგობრებო. სო ვითომ ჩვენ არ ყოფილ ვართ. ჩვენ არ ვართ კაცი, ჩვენ ეხა ვიწყებთ მუშაობას. ვაფშე რა მოხდა, არაფერი დამინახია მე. 7 ლარი მოვტეხე მეგობრებო. ამ ვიდეოს გაგრძელება რამდენს ვიშოვით, იქნება დღეს, ოღონდ დაგიბრუნდებით. ეხლა გემშვიდობები ნახვამდის, დაგიბრუნდებით. აი ხედავთ კინოს. გავთ ეხლა ვიდეოს რო დავიწყებ.